ლაშა აბაშიძე, 6 წლის. ვსწავლობ მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და ხატვა. უფრო მიყვარს ფეხბურთის თამაში. ფეხბურთზე არ დავდივარ და მინდა შევიდე. ახლა მეგობრებთან ერთად ვთამაშობ სკოლის სტადიონზე. მე ვარ ძალიან კარგი მეკარე. გადახტომა არ შემიძლია, იმიტომ რომ მტკივა ყველაფერი. მაგრამ გადახტომის გარეშე ყველა ბურთს ვიღებ. სახლში მაქვს კარგი ბურთი, რომელიც ვიყიდა ბაბუამ. ახალგაზრდობაში ბაბუა კარგად თამაშობდა ფეხბურთს, მაგრამ მე დაბადებული არ ვიყავი. ახლა ჩქარა ვერ დარბის და აღარ თამაშობს. მამიკო ფეხბურთს არა, მაგრამ დამალობანს და მგელობანს მეთამაშება. ჩემი საყვარელი თამაშია დამალობანა. მე შემიძლია დავიმალო ერთი საათით. სახლში მაქვს ხუთი ცალი ფორმა. კვარასია როლანდოსი ორი ვთქვი, ხო? კიდე მესის და მესამეა, ხო? ნეიმარის და მამარდაშვილის. მე მინდა მქონდეს შავი ფერის ფორმა. უკან უნდა ეწეროს სათიანი და ლაშა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია კვარაცხელია. საყვარელი გუნდია იტალიის ნაკრები. მე მინდა ვითამაშო საქართველოს ნაკრებში. რომელი ნომერი ვიქნები და 14. მე ასევე მიყვარს ხატვა, მაგრამ ხატვაზე არ დავდივარ. მე ვიცი სახლის ხატვა, მანქანის ხატვა, ავტობუსის ხატვა. კიდე სპილოს ხატვა და ვეფხვის და ლომის. ყველაზე რთულია მანქანის დახატვა. ყველაზე ადვილია სახლის დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია შავი და არ მიყვარს თეთრი. თვითონ ნახატი იღერება 20 ლარი. მერე ბევრი ფული მქონდეს, სახლს და მანქანას ვიყიდიდი. ავაშენებ დიდ სამსართულიან სახლს. ამ სახლს ექნება დიდი ეზო, სტადიონი და აუზი. 20 წლის რო გავხდები, ვიყიდი საუ ლამბორჯინს. ნახატებს ყველაზე ხშირად ვსუქნი ჩემ მეგობარ ნოეს. მეც მიყვარს საჩუქრებს, რო ჩუქნიან. საშანი თოვლის ბაბუამ მაჩუქა ჩუსტები, სპაიდერმენის ქსელი, გასაფერადებელი სახლი. წელს მინდა მაჩუქოს პულტიანი მანქანა. ჩემი აზრით თოვლის ბაბუა არის 94 და ჰქვია ლევანი. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი მასწავლებელი და კარგი მეგობრები მყავს. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია გურამი, ყველაზე ცელქია ანასტასია, ყველაზე წვიანია ნიკოლოზი, ყველაზე მშვიდია სარა. მე ვარ ყველაზე კეთილი და სიმპათიური. მყავს ძალიან კარგი და ლამაზი შეყვარებული. ცოლს რომ მოვიყვან ვიქნები 22 წლის. შვილებს დავაქმებ დემეს და ანიტას. ჩემ ცოლს დავაქმებ ანასტასიას. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ხათუნა ხოფერია. იმიტომ რომ კარგად მასწავლის, კარგად მეფერება და კარგად მეხუთება. რო გავიზრდები, მე მინდა გამოვიდე პოლიციელის ან სატვირთო მანქანის მძღოლი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი სპაიდერმენი. ახლა მინდა ვიყო 20 წლის, იმიტომ რომ მეყოლება სატვირთო მანქანა. სახლში ვცხოვრობ მე და ორი ძმა, კიდე დედა, მამა და ბაბუ. კიდე მინდა მყავდეს ორი და და ერთი ძმა. მამიკო არის კეთილი და სიმპათიური. დედიკო არის ლამაზი და ძალიან თბილი. ჩემი საყვარელი საჭმელია ფლავი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელს გააკეთებს ხორციან სუფს. მიყვარს მურცმინების ყურება და ჩემი საყვარელი მურცმინია ტომი და ჯერი. ჯერჯეროს ნული ჯოხი რომ მქონდეს, დიდ სახლს და მანქანას გავაჩენდი. სამოგზაუროდ მინდა წავიდე იტალიაში. ჩემი ოცნების საჩუქარია ობობის ქსელი. წმენდებს რო აქვს და ასე რო შვება.. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ვისთან ერთად გაფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი ჩემ მეგობარ ნოესთან ერთად. ჩემი ბაღელია და დიდი ხანია არ მინახავს. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელი სუპერძალა უნდა რომ გქონდეს? მე მინდა მქონდეს ბეტმენის სუპერძალა. ღამურებს აჩენს, ოღონდ ძალიან კარგი მანქანა ყავს, ჯიპი. ბედნიერება არის ოჯახის სიყვარული. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.